ჩვენი სტუმარი ირაკლი ქადაგიშვილი, პარლამენტის საპროცედურო საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე. ბატონო ირაკლი, მოგესალმებით. მადლობა, რომ პასუხობთ ქრონიკის შეკითხვებს. მოგესალმებით. როგორ შეფასებდით ბოლო ორი დღის განმავლობაში თბილისში გავითარებულ მოვლენებს? ცხადია, რომ ჩვენი საუბრის თემა იქნება სწორედ ბოლო ორი დღის განმავლობაში გავითარებული პროცესები. რა იყო მიზეზი ამგვარი სამოქალაქო მღელვარებისა, სადაც აგრესიული ჯგუფები ძალადობდნენ მედიაზე მშვიდობიან მოქალაქეებზე? გისმენთ? დიახ, რა თქმა უნდა, ძალიან ძიმე სანახავი იყო ყოველივე ის, რაც ამ დღეების განმავლობაში მოხდა თბილისის ქუჩებში. და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ თურმე სწორი ყოფილა როგორც პარტიის თავმჯდომარეს, ასევე პრემიერ-მინისტრის პოზიცია, რომელიც წინასწარ განჭვრეტდა და ამბობდა, რომ ამ ღონისძიების ჩატარებამ შეიძლება გამოიწვიოს დიდი ვნებათა ყელვა, დაპირისპირება საზოგადოებაში და შეიძლება კიდევ უფრო მძიმე შედეგებიც კი ყოფილიყო. თავისთავად ყოველად მიუღებელი არის ნებისმიერი სახის ძალადობა გამოვლენილი ნებისმიერ ადამიანზე და რა თქმა უნდა ძალიან ძიმე არის, როდესაც ესეთი სახის ძალადობა ხდება ხოლმე მედიის წარმომადგენლებზე და ზოგადად ვიმეორებ ნებისმიერ ადამიანზეც. გამომდინარე აქედან, სწორედ ჩვენ აგიტომაც მიგვაჩნდა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ქვეყანაში ყველა ადამიანს აქვს გარანტირებული სიტყვის თავისუფლება და გამოხატვის თავისუფლება, ყველა ამ და სხვა ასე ვთქვათ კონტექსტის გათვალისწინებით ალბათ არ იქნებოდა მიზანშეწონილი, რომ პრაიდის ღონისძიება გამართულიყო რუსთაველზე, ცენტრალურ გამზირზე და ამას გამოიწვია კიდევ უფრო მეტი ვნებათა ღელვა. დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ პოლიციამ საბოლოო ჯამში მაინც გაართვა თავისი მოვალეობის შესრულებას, განსაკუთრებით გუშინდელ დღეს, იმიტომ რომ პირველი დღე იყო აბსოლუტურად მოულოდნელი ვითარების ესეთი განვითარება ყველასათვის, იმიტომ რომ იქ არ იმყოფებოდნენ კონკრეტულად რუსთაველზე პარლამენტის წინ პრაიდის ასე ვთქვათ წარმომადგენლები, იყო მედია, რომელიც თავის სტილში თავის საქმიანობას ახორციელებდა და აბსოლუტურად მოულოდნელად მოხდა აგრესიული პირების და ჯგუფების მხრიდან მედიაზე თავდასხმა და ადამიანების მედიის წარმომადგენლების დაზიანება. აი ეს დაახლოებით 20 წუთი, ალბათ დაახლოებით 15-20 წუთი გრძელდებოდა ეს დევნა და ამის შემდეგ პოლიცია მოახერხა გარკვეულწილად აცილება მედიის წარმომადგენლებისა ამ ჯგუფებისგან და ასე შემდეგ. და დღეს ჩვენ როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებიდან ნახეთ, 100 პიროვნება იქნა დაკავებული, აქედან 7 ადამიანის წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნაა დაწყებული და როგორც მინისტრის მოადგილე მოგახსენდა, გრძელდება საგამოძიებო პროცედურები, რათა იდენტიფიკაცია მოხდეს ყველა სამართალ დამკვირვი ფაქტისა და პიროვნებისა. კარგით, ბატონო ირაკლი, ვის ინტერესებში შედის, როგორ ფიქრობთ, ის, რაც ჩვენ ვიხილეთ ბოლო ორი დღის განმავლობაში ქალაქის მთავარ გამზირზე? თქვენს და თქვენი ოპონენტებიც ამბობთ, რომ მოვლენები ცალსახად არის რუსული სცენარის მიხედვით გავითარებული. ამის ერთ-ერთი მტკიცება და თვალსაჩინო მაგალითი შეიძლება ვთქვათ, რომ იყო პარლამენტის შენობის წინ დროშის ორჯერ ჩამოხება. რუსულ ფაქტორზე რა სიტყვით? დიახ, ზოგადად დესტაბილიზაცია არ შედის ჩვენი ქვეყნის ინტერესებში და დესტაბილიზაცია ყოველთვის შედის ხოლმე იმ ქვეყნის ინტერესებში, რომელსაც უნდა რომ ჩვენი ქვეყანა სუსტ მდგომარეობაში იყოს, იმიტომ რომ ჩვენთვის ძლიერი საქართველო არის წინაპირობა იმისთვის, რომ ოკუპაციის დასრულებისათვის ჩვენი ქვეყანა მიმზიდველი ქვეყანა გახდეს. ამიტომ, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, რომ ოკუპანტი ქვეყნის ინტერესებში არასდროს არ შედის, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს ძლიერი სახელმწიფო. ეს ერთი. მეორე არის საკითხავი ის, რომ ხშირ შემთხვევაში არის თუ არა ოპოზიცია ნებსი თუ უნებლიეთ აი ამ ოკუპანტი ქვეყნის ამ სურვილის ასე ვთქვა თანხვედრი და თანაზიარი. სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე და ჩვენ მაშინვე ვიხილეთ, რომ ხდება იდენტიფიცირება იმის, რომ ოპოზიცია ადამიანის უფლებების დაცვაზე კი არ არის ხოლმე ორიენტირებული, არამედ ორიენტირებული ხდება იმაზე, რომ მოხდეს პოლიტიკური ვითარების დაძაბულობა, ექსკალაცია და ამით ასე ვთქვათ ისინი ფიქრობენ, რომ ხელისუფლების იმის დააზიანებენ და ეს დაუმთავრებელი ჯანჯღარი ქვეყნისა, რომელიც უკვე მერვეთვია გრძელდება, რომ რამენაირად გააგრძელონ. გამომდინარე აქედან, რა თქმა უნდა,
დესტაბილიზაცია და ის ფაქტი, რაც ორი დღის განმავლობაში ხდებოდა თბილისის ცენტრალურ ქუჩაზე, არავითარ შემთხვევაში არ შედის არც ხელისუფლების, არც ეკლესიის, არც საქართველოს და არც ჩვენი მოქალაქეების ინტერესებში და ოპოზიცია, რომელიც პასუხისგებლობით გამოირჩევა, უნდა ხვდებოდეს, რომ ესეთი ქმედება, რა თქმა უნდა, ქვეყნისთვის არის დამაზიანებელი და არანაირად არ უნდა ხდებოდეს ესეთი ფაქტების და ესეთი მოვლენების მიმართ გარკვეული სოლიდარობის გამოხატვაც კი. გასაგებია და შემდეგ შეკითხვაზე გადავალ. ბატონო ირაკლი, მაისში პრაიდის ორგანიზატორების ინიციატივით 15-მა პოლიტიკურმა პარტიამ LGBT უფლებების შესახებ საერთო შეთანხმებას მოაწერა ხელი, როგორც ისით. თუმცა დოკუმენტზე ხელი არ მოაწერა ქართულმა უცნებამ და პარტიამ მოქალაქეებმა. რატომ? რა არის ამის მიზეზი? იცით რა არის? აი, როდესაც საუბრობთ, რომ რამდენად ითვალისწინებს პოლიტიკური ოპოზიცია ქვეყნის სტაბილურობის, ასე ვთქვათ, ფაქტორს, გამომდინარე აქედან ვლაპარაკობთ ამაზე. მე მაქვს დაახლოებით, ასე ვთქვათ, ესეთი ეჭვი, რომ როდესაც ისინი ამ ნაბიჯს დგავდნენ, გარკვეულწილად იცოდნენ, რომ ეს საზოგადოებაში ვნებათა ღელვის გამომწევი იქნებოდა, ანუ პრაიდის გამართვა. მაგრამ ისინი ყოველმხრივ ახალისებდნენ ამას, იმიტომ რომ შესაძლო მძიმე შედეგი იქნებ დამდგარიყო. რატო არ მოაწერა ქართულმა უცნებამ ხელი? ჩვენ ხელის მოწერა არ გჭირდება ამ, ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეულ მოწოდებაზე. ქართული უცნების ხელისუფლება თავის დროზე 2014 წელს მიიღო ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობა, რომლითაც დაცული არის საქართველოში ყველა ადამიანის და მათ შორის ესეთი ადამიანების უფლება. მათი პიროვნული უსაფრთხოება, მათი სამსახურეობრივი სოციალური ინტეგრაცია და ყველა ის საკითხი, რაც მნიშვნელოვანია ადამიანისთვის და მისი უფლებების დაცვისათვის განურჩევლად იმისა, რა ორიენტაციის ადამიანი არის ესა თუ ის პიროვნება. გამომდინარე აქედან, ჩვენ ეს საკითხი სისტემურად საკანონმდებლო დონეზე მოვაგვარეთ და საკანონმდებლო დონეზე მოვაგვარეთ აგრეთვე ის მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ჩვენი საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, მათ შორის ოჯახის განსაზღვრა და დეფინიცია. ეს ყველაფერი კონსტიტუციაში და საკანონმდებლო დონეზე გვაქვს ჩვენ, ასე ვთქვათ, მოწესრიგებული და ეს კარგად გამოჩნდა სხვათა შორის დღეს ევროკავშირის კომისრის ვიზიტის დროსაც საქართველოში, როდესაც მან მაინც საბოლოო ჯამში მიუხედავად ამ ექსცესებისა, რომელიც დამაზიანებელი არის ზოგადად ქვეყნისთვის, ძალიან მაღალი შეფასება მისცა საქართველოს მიერ განვლილ გზას, ჩვენი ხელისუფლების მიერ გაწეულ ძალისხმევას და უპრეცედენტო, შეიძლება ითქვას, ესეთი დახმარება, ესეთი მხარდაჭერა საქართველოს ეკონომიკის განვითარებისა ჯერ ევროკავშირის მხრიდან არ ყოფილა, როდესაც 4 მილიარდი, დაახლოებით 3 მილიარდ 900 მილიონი ევრო გამოიყოფა იმისათვის, რომ საქართველოში სწორედ ეკონომიკური პროექტების განხორციელებას შეეწყოს ხელი, რაც აისახება თითოეული ჩვენი თანამოქალაქის სოციალურ-ეკონომიკურ ცხოვრებაზე, ეკონომიკის განვითარებაზე და ჩვენი ქვეყნის, ასე ვთქვათ, ეკონომიკურ განვითარებაზე. ამავდროულად აქვე იქნა აღნიშნული და ეს დახმარებაც და ეს მხარდაჭერაც კიდევ ერთხელ უსვავს ხაზს, რომ ჩვენი კურსი იქითკენ, რომ ჩვენ ცივილიზებული ქვეყნების ნაწილი გახდეთ, არის ურყევი, მაგრამ ამავდროულად ჩვენ ვამბობთ იმას, რომ რა თქმა უნდა, დემოკრატია ეს არის საყოველთაო, მაგრამ დემოკრატია არის ინკლუზიური აგრეთვე. იგი თითოეული ქვეყნის, თითოეული ერის განვითარების, ისტორიული განვითარების გზას ითვალისწინებს. ითვალისწინებს ჩვენი ქვეყნის უნდა გათვალისწინებული იყოს ჩვენი ქვეყნის ისტორიას, თითოეული ჩვენი მოქალაქის მისწრაფება და ის, რომ ჩვენ, რა თქმა უნდა, იმ დიდ ოჯახში ჩვენი საკუთარი წარსული, ჩვენი აწმუთი და მომავალი, ჩვენი ტრადიციები და ყოველივე აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენ გავაგზავნებთ ამ გზაზე სვლას და ჩვენ გავაგზავნებთ, რა თქმა უნდა, ჩვენი ეროვნული იდენტობის, ჩვენი ეროვნული მახასიათებლის შენარჩუნებასაც. გასაგებია, ბოლო შეკითხვას დაგისვამთ. ამჯერად გასაგებია, პრაიდი გადაიდო, თუმცა ადრე თუ გვიან კვლავ დადგება ღირსების მარშის გამართვის საკითხი, ხომ? რა პოზიცია ექნება ამ შემთხვევაში ხელისუფლების? რა არის, იცით, რომ არ უნდა იყოს რაღაცა აქცია თვითმიზანი, ხო? რა არის თვითმიზანი ამ ასე ვთქვათ, ღონისძიების ჩატარებისა?
ეს უნდა იქნას კარგად გამოკვლეული და კარგად ნაჩვენები საზოგადოებისათვის. ჩვენ თუ გვინდა ადამიანის უფლება დავიცვათ, კონკრეტულად თქვათ LGBT ადამიანის უფლების დაცვა, ეს სხვანაირად ხდება ამ უფლების დაცვა და ჩვენ თუ ხედავთ რომ ესეთი ტიპის დაჟინებითი მოთხოვნები, რომელიც საზოგადოებაში იწვევს ესეთი ტიპის ნებათავ ღელვას, რომელიც პირიქით ყოფს საზოგადოებას, პირიქით აპირისპირებს საზოგადოებას ერთი მეორესთან, მაშინ რა თქმა უნდა ესეთი ღონისძიებების ჩატარებაზე სანამ მივალთ, მანამდე უნდა ყველა რისკი, ყველა შესაძლო საფრთხე კარგად იქნეს აწონილი, დაწონილი და შეფასებული. მე ვიმეორებ, რომ საქართველოს ეს არის სახელმწიფო, სადაც კონსტიტუციით გარანტირებული აქვს ყველა ადამიანს თავისი უფლება და სადაც რა თქმა უნდა უმცირესობის უფლებას და უმრავლესობის უფლებას იქნება სათანადოდ უზრუნველყოფილი და დაცული. ძალადობით გინდა უმრავლესობის ხრიდან, გინდა უმცირესობის ხრიდან, ძალადობით საკითხების გადაწყვეტა არ მოხდება ამ ქვეყანაში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ქრონიკის შეკითხვებს პასუხობდა პარლამენტის საპროცედურო საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი ქადაგიშვილი.